Pirdebi, Vera Ivanishvilis turne, Batumshi gzeldeba ახალგაზრდა შემსრულებელი ამწუთებში კონცერტს ბათუმის ახალ ბულვარში მართავს პერას. Პირველი სოლო კონცერტი საჩხერეში გამართა ერთიანი ტურნეს ფარგლებში სოლო კონცერტები საქართველოს სხვადასხვა კუთხეში გამართება. Პერას კონცერტს ბათუმში ჩემი კოლეგა თიკა წერეთელი ესწრება და ჩვენ მას პირდაპირ ეთერში ვთავთ. თიკა, როგორია განწყობა და რა პროგრამა შესთავაზა შემსრულებელმა მსმენელს? Საღამოში დაბის თორნიკე ბერას მეორე სოლო კონცერტზე ბათუმში ძალიან ბევრმა მაყურებელმა მოიყარა თავი აქ. გულშემატკივარმა დაახლოებით 7 საათიდან დაიწყო მოსვლა, განწყობა არის ძალიან ამაღლებული. კონცერტი ამწუთებშიც მიმდინარეობს სრული ანშლაგით. მაყურებელ შორის სხვადასხვა თაობის წარმომადგენლები არიან. მე შეგახსენებთ, ბერას მეორე სოლო კონცერტი ბათუმის ახალ ბულვარში, ამფითეატრის მიმდებარე ტერიტორიაზე. Proiectul Sparglepsi, Pirdevi, este aris meore concerti, mesame solo concerti, berasi, gai merte bauca, o zurga și de azi gneba. Madlova Tiga Batumis ახალი ბულვარიდან Tiga წერეთელი გვერდებოდა მასაზე ბერა ივანიშვილის კონცერტი გრძელდება.